გამარჯობა. მე ვარ ანა კოშაძე. დღეს ჩემთან ხართ სახლში სტუმრად, ჩემ სეზონში. უქმეებია და გაგიზიერებთ როგორ ვატარებ უქმეებს. ჩემთვის ჯანსაღი ცხოვრების წესი ძალიან მნიშვნელოვანია. ჯანსაღი ყובה ვარჯიში და ასევე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტია საკვები დანამატები. ვიტამინების სახით ვიღებ მე მას, განსაკუთრებით კი D ვიტამინს, რომლის მარაგიც ჩვენს ორგანიზმს ყოველთვის სჭირდება და არ აქვს მნიშვნელობა გვაქვს თუ არა დეფიციტი. აუცილებელია მაინც მისი შევსება პრევენციის მიზნითაც და არასოდეს არ არის ზედმეტი. შემდგომა ზამთარი გაზაფხულის პერიოდში ყოველთვის ვიღებ D3-ს. ვინაიდან რადგანაც ჩვენი ორგანიზმი მზის სხივებით იღებს 90% D ვიტამინისას და მე ამიტომ ვცდილობ რომ დავეხმარო უკვე ვიტამინების სახით D3-ს ვიღებ. როგორც წეღან აღნიშნე, ჯანსაღი ცხოვრების წესის შემადგენელი ნაწილია ვარჯიში, სწორი ყובה, საკვები დანამატები და ასევე წყალი და ძილი. ახლა მე თქვენ გასწავლეთ სახლის პირობებში რამდენიმე მარტივ ვარჯიშს, რომელიც ყველა კუნძზე მუშაობს და დაგეხმარებათ ფორმის შენარჩუნებაში. ძალიან კარგია სახტუნაო სახლის პირობებში, გადასარევი კარდიოა. თუ არ გაქვს სახტუნაო, ტასო შეგიძლია მოხვიდე? გააკეთეთ ჯამპინგ ჯეკ ქვია ამ ვარჯიშს. აი ეს ვარჯიში, ხო? ეს ახლა რაც შეეხება პრესის და მთლიანი ტანის ვარჯიშს, ძალიან კარგია. გინდა შენც ჩემთან ერთად გააკეთო, ტასო? ანუ ვდგებით აი ამ პოზაში. ხელები გვაქვს ტანის, ან მართკუთხეს უნდა აკეთებდეს ხელი. იდა ყვებზე დადგომა. ასვლა. დადგომა. ასვლა. ასევე გაჩვენებთ თქვენ საჯდომის ვარჯიშს. ანუ აქაც ფეხები გვიდგას ხრების სიგანეზე. ჩაჯდომისას მუხლები არ შეგვიშიგნით, ანუ და იყოს სწორად. ამჯდებით, დგებით. ჩასუნთქვა, ამოსუნთქვა. მოდი პრესი გავაკეთოთ. თან სახალისოა ბავშვებთან ერთად. მოდი ტასო. წვევით. დგებით. ხელებს ვარტყამთ ფეხებზე. ამოსუნთქვა. ზევით ამოსუნთქვა. ეს ყველა ვარჯიში შეგიძლიათ გაიმეოროთ 15 ჯერ და გააკეთოთ 3-3 მისვლა. რაც თავარია ვარჯიშის დროს არ დაგავიწყდეთ სწორად სუნთქვა და აუცილებლად დალიეთ წყალი. ასევე მითია ის, რომ ვარჯიშის შემდეგ არ შეიძლება ყובה 1 ან 2 საათი. მე აუცილებლად ვიღებ სწორ საკვებს, ნახშირწყლებს ან ცილებს ვარჯიშის შემდეგ და საკვებ დანამატებსაც.